თანამედროვე მნიშვნელობით ტერმინი კამიკაძე პირველად მეორე მსოფლიო ომის დროს გამოიყენეს იმ იაპონელი თვითმკვლელი ფრინავების აღსანიშნად, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის ფაზა დანადგურებდნენ მოწინააღმდეგის საბრძოლო ტექნიკას. თუმცა თავად სიტყვა ბევრად ადრე გაჩნდა იაპონიის ისტორიაში. 1291 წელს ჩინეთის დაპყრობის შემდეგ მონღოლმა ხანმა ხუბილაიამ უზარმაზარი ფლოტი შეკრიბა და იაპონიის ნაპირებს მიადგარა და ისიც საკუთარი მმართველობის ქვეშ მოექცია. ყოველთვის მებრძოლი იაპონელები ბევრად მცირე არმიით დაუხვდნენ მტერს, თუმცა ლეგენდის თანახმად გადამწყვეტი ბრძოლა არ შედგა, რადგან მოულოდნელად ზღვაზე ამოვარდნილმა ქარიშხალმა მონღოლების მთელი ფლოტი გაანადგურა. სწორედ ტაიფუნს, რომელმაც იაპონელები დაპყრობისგან გადაარჩინა, ეწოდა კამიკაძე, ანუ ღვთაებრივი ქარი. რამდენიმე ასწლეულის შემდეგ იაპონელებმა ისევ გააცოცხლეს ძველი თქმულება და თვითმკვლელ ფრინავთა რაზმი კამიკაძე შექმნეს, რომლის მთავარ მიზანს მოწინააღმდეგის გემებისა და თვითმფრინავების განადგურება წარმოადგენდა. იაპონიის სამხრეთში პატარა ქალაქ მინამიკიუსიუში, რომელიც რამდენიმე ათეული წლის წინ ჩვეულებრივი სოფელი იყო, დღემდეა შემორჩენილი სასაუზმე ტომია სიოკუდო, რომელსაც ომის წლებში ქალბატონი ტორი ხამა ტომეფლობდა. სწორედ სასაუზმე და მისი დიასახლისი დედილო კამიკაძეს სახელი ცნობილი ქალბატონი ტომე იქცნენ იმ ასობით იაპონელი ყმაწვილის უკანასკნელ თავშესაფრად, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლე შესწირეს სამშობლოს. მშობლიური სახლიდან შორს დღეს უკვე ღირსშესანიშნაობად ქცეულ სასაუზმეში ატარებდნენ სასიკვდილოდ განწირული მფრინავები სიცოცხლის ბოლო საათებს. იქ ტკბებოდნენ საყვარელი, საკეთი უკანასკნელად და იქ იკერავდნენ რიტუალურ თეთრ სახვებს ხატიმაკის. დედილო კამიკაძე კი ყველა საკუთარი შვილივით აცილებდა ომში. 1941 წლის 8 დეკემბერს ჰიტლერის ერთ-ერთმა მთავარმა მოკავშირემ, იაპონელმა იმპერატორმა ხირახიტომ ჰავაის კუნძულებზე განლაგებულ ამერიკის სამხედრო ბაზაზე შეტევის ბრძანება გასცა. იაპონური ფლოტის ვიცე-ადმირალმა ტიუიტი ნაგუმომ ჰერლ ჰარბორზე 451 თვითმფრინავი გაგზავნა და რამდენიმე საათში შეერთებული შტატების წყნარი ოკეანის ფლოტის თითქმის ყველა ლინკორი გაანადგურა. მოგვიანებით იაპონიამ კიდევ რამდენიმე ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვა. შეიჭრა ინდონეზიაში და ბირმაში, დაიკავა ფილიპინები და დაპყრობით დაემუქრა ავსტრალიას. მართალია, იაპონია სრულად აკონტროლებდა წყნარი ოკეანის ქვეყნებს, მაგრამ 1942 წლის 4 ივნის საბედისწერო მარცხი განიცადა მადუეის კუნძულებთან და საბოლოოდ ომშიც დამარცხდა. 1944 წელს ხირახიტომ, რომელსაც ერთის მხრივ საკუთარი დამარცხების აღიარება არ სურდა, მეორეს მხრივ კი მოკავშირეების ოკუპაციის ეშინოდა, ახალი გეგმა სიო გაამოქმედა, რომლის თანახმად ფილიპინებთან მოახლოებული ამერიკული ჯარი სწორედ სპეციალურ რაზმს ღვთაებრივ ქარიშხალს უნდა გაენადგურებინა. მართალია, თავგანწირული პილოტები, რომლებიც ცეცხლმოკიდებული თვითმფრინავებით მტრის სტრატეგიულ ობიექტებს ეჯახებოდნენ და მათთან ერთად ფეთქდებოდნენ, სხვა ქვეყნის საომარ ისტორიაშიც მრავლად იყვნენ, მაგრამ ეს მხოლოდ იძულებითი მსხვერპლი იყო. იაპონიაში კი პირველად შეიქმნა ოფიციალურად თვითმკვლელ ფრინავთა სპეციალური რაზმი ადმირალ ონისი ტაკიმაროს ხელმძღვანელობით, რომელმაც რამდენიმე დღეში ჯარში მოხალისეთა მობილიზაცია გამოაცხადა. პირველი საბრძოლო გაფრენა 1944 წლის 25 ოქტომბერს განხორციელდა, როცა კაპიტან იოკო სეკის მეთაურობით ფილიპინების აეროდრომიდან აფრენილმა მიცუბიში ზეროს ხუთმა თვითმფრინავმა ლეიტის ყურეში ამერიკულ ავიამზიდებზე მიიტანა იარიში. სეკის თვითმფრინავი გემის სუონის კიჩოზე დაეხეთქა. აფეთქებამ 16 ადამიანი იმსხვერპლა, მოგვიანებით გაჩენილმა ხანძარმა კი ავიამზიდი საბოლოოდ გაანადგურა. ესკადრას დანარჩენ გემებზე განგაში გამოცხადდა და მართალია, რადარებმა საეჭვო ვერაფერი დააფიქსირეს, მაგრამ რამდენიმე წუთში კიდევ ერთი მოულოდნელი იერიში განხორციელდა და ავიამზიდების სენისა და სენტლოს მეზღვაურებმა უკვე საკუთარ თავზე გამოსადეს ღვთაებრივი ქარიშხლის ძალა. იაპონელების პირველი წარმატებული შეტევა სენტლოს ორ ნაწილად გახლეშვით 6 საექსპორტო ავიამზიდის ჩაძირვითა და 114 მეზღვაურის დაღუპვით დასრულდა. მართალია, 17 თვითმფრინავი იაპონელებმაც დაკარგეს, მაგრამ სწორედ მაშინ გაიგო მსოფლიომ, რას წარმოადგენდნენ ღვთაებრივ ქარად წოდებული პილოტების სინამდვილეში. კამიკაძეთა შეტევები ყოველთვის ერთი გეგმით ხორციელდებოდა. მოულოდნელობის ეფექტის შესანარჩუნებლად ფრინავები რადარის მოქმედების ზონის მიღმა პრაქტიკულად ზღვის ზედაპირზე დაფრინავდნენ. სამიზნესთან ახლოს მისულები კი კვეთრად იჭრებოდნენ ცაში და 2-3 კილომეტრის სიმაღლიდან ეხეთქებოდნენ გემბანს. პილოტს არ ჰქონდა თვითმფრინავზე მიმაგრებული 250 კილოგრამიანი ბომბის ჩამოგდების უფლება, მას მხოლოდ ბოლო წამებში მოჰყავდა ასაფეთქებელი მოქმედებაში და იმ შემთხვევაშიც კი თუ მოწინააღმდეგის ტყვიას ჰაერში ემსხვერპლებოდა, მისი უმართავი თვითმფრინავი მაინც აღწევდა მიზანს. ამგვარი ტაქტიკა, რომელიც არნახულ თავდადებას მოითხოვდა, ომის ბოლომდე შენარჩუნდა და მართალია, იაპონელები საბოლოოდ მაინც დამარცხდნენ, მაგრამ შეერთებული შტატების არმიაც საგრძნობლად აზარალეს.
Iwekosek is the Missimagorevist Armata Bisham, the Giaponia Shinam Dili, Isteria Daitro. At a Sobitahal Gazardot, Snab of the Kamikazeta Quedana of Shimahuetra, Serto Mobilizatis Gamuts Hadabid and Ram Denimet Reshiki, Natalie Gartarum, Sam Shabos at Twisitos Gris Cats, Irvis Surali Prometi, Ovitra Gamar to retweet Prinavi. Special Rizma Biarmer to tweet Prinavs Armet Parachutist Epsadamis Rorep Shoris at Chaikna. Twitterly Parachutist Abimots in the Gisairo Tromopsada Strategiuna Gabo of Sapet Kepnen. Sictoris to Gans Irulimus Rorebiki Asapet Kablidat or Tulik at Arrebita Jehebodne, Usar Mazar Torpedoebsta, Sam Damotura, the Dignit Mines Kamoha that Mtrobridan. Usakmotar Sahim Tifa propaganda Steboda Romalats Kamikaz Sahalidat or Toshesina, the Ahogazertebs, Busidos Codexis, Truly Marchilabis and Mozoda, that Sictoris Twist Mutmim Satropnes Nishnauta. Special Razm Shimahotis Surabi official document of Saskigan Swabuli Pormitausepnan, Gans Hadabash has Gasmuli Horob, Isinim Zadi Unasitos Chris Cassets, Ere Darcho and Holdor Grappa Shoris, Zadwar, and Dau on Nepalim Zadwar on the Gaika cabinet. Twitm Klalabis Gmiruliga Prenas addresses all ritual Sams Kapsabodarum Lisgan, Opel Natila, Tetris Sakhovi, the Sakasukanas Nalitasi, Imperator Sasakhis Hares Motisabit Taus Dakura, Dahal Gazdagogonabis Ganmir Mauli Taikuli Trebodam. Tawat Kamikazebsats, Shirat Adarebnes, Sakuras, Wabulopas, Anu Alublis, Hestromelis, Rapachkanabar, Gurtipuchkanaba. Sikdos Yaponeleb Mertquari Romantic Uliel Perishes in Satsu Promet Adizid of Dahal Gaz, the Jerkid of Gamuz del Jaris Gatseps. Yaponel Tatavgans, Irul Brzolas, Ertili Pilip in Abisnap, Irap Tandais, Martalia Danak, Argabiori, Mharis, Zimia, Mostamagram. Yaponelabism Scorpli Promash, Taburi, or at Galmatas Ruatas, Jaris Katsanertat, Otmotsiata Samatim should be animal help at Stak Arkesta, Omshits Damarsknen. Atasras or Mutsahutis Ris or September's Capitulatis Act, the Helis Mozart, Yaponis Imperator Mahiara Sakutari Damars Rabatumza. Mars Hits Horobis Gagzaleba Versions, the Sam Hadrochinos Nemarum Lemats, Imperator Sasaklis in Moedan the Chataris Harakiris Ritual. Kamikazes Mamma Zodabuma Onisitaki Morum, Secundan Zeski worried Quaromosets Mistress Tavu, the Moquata da Harakiri Twiton Gaigeta. Admiral Tormet Sats, its lap of the Sisclis Candes or Edagonia, she does Aragamosam Shida Babelizerili. But Yabastro, Tarupulin Prina, Bisulaps, the Mataoplebulo Jahebs. We saw of the Chemisik, Deligakotil, Opilicosa, Halita, Bisiab on Elabistus, Chuan Sam Shoplas to Sibrizotit, Quan Equernis, Etil Traubis to Sundagar, Zelot Prizola, the Nura Sodestai with Rapsiamares, Tundat Smarto, Imitam Romia on Elabihart. Finichnan sinam dula shikamikadzebi, Busidos, idealeb zegazr dili gmirabi romlebmats, nebita irchia sikudili, tu sahant ipos propagandit, taugzab neulia halgazr debi romlebmats, puchat gaire sakutari sitsats kremsquarplat. Asia tu iset reskamikadze historis is natsilia romlitats yep on alta natsilia makops, natsilskim holut sibraluris krznabauchen debatumta, kugrili, main zaravin rcheba.